საქართველოს მესამე პრეზიდენტის სასამართლო პროცესი ბოლოს 2 დეკემბერს გაიმართა, რა დროსაც საბიუჯეტო თანხის გაფლანგვის საქმე განეხელებოდა. პროკურატურის განცხადებით 2009 წლის 1 მაისიდან 2013 წლის 25 თებერვლამდე მიხელ სააკაშვილის პირადი მიზნებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი 9 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. მიხელ სააკაშვილის სასამართლო პროცესი საზოგადოებაში აქტიურად განიხილება, არიან მისი მოწინააღმდეგეები და მომხრეებიც, თუმცა რამდენად სამართლიანად მიმდინარეობს პროცესი, ამის შესახებ ორი პარტიის, ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან პოზიციები მოვისმინეთ. ძალიან ბევრი საციგედო პროცესები მიმდინარეობს პოლიტიკურ ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული რაც არის დღესდღეობითაც საზოგადოების ყურადღებაში და მიმოყრობილი, ეს არის სააკაშვილის პროცესი, ყოფილი საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის პროცესი, რომელსაც არაერთგან შეფასდა საზოგადოებაში. იმიტომ ეს არ ორდინალური შემთხვევა არის, მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რაღაცა, რომ ჩვენ ვცხოვრობთ სამართლებრივ სახელმწიფოში, სადაც კანონზე მაღლა არავინ არ ადგას, არც პრეზიდენტი და არც არავის სხვაზე მეტი უფლებები. და მე ვაფასებ ასეთ სიტუაციას ისე, რომ ეს მომენტი აუცილებლად დადგებოდა, ეს იქნებოდა ხვალ თუ რამდენიმე წლის მერე აუცილებლად დადგებოდა და დადგა. და ჩვენ ამას გვიღიზინებდნენ ქართველოს ნელის პარტიას, რომ სამართლიანობის აღდგენაზე იყო ლაპარაკი და სულ ყოველდღიურ რეჟიმში გვახსენებდნენ სამართლიანობის აღდგენას. და ალბათ ამას ეს ქონდათ ალბათ ხელმძღვანელობაში ყოფილი პრეზიდენტისა და მისი რეჟიმის გასამართლება, და ალბათ ეს პერიოდი სურათ ამდგარიყო და დადგა. რაც შეეხება ამ სასამართლო პროცესს, ჩემი შეფასებები რო არ თქვა, ორი ადამიანის შეფასებას, სამ შეფასებას ვიტყვი, რომელიც ასახავს ამ პროცესს რეალურად. ორი ეკუთვნის პრემიერ-მინისტრს, რომელმაც თქვა, რომ თუ ჯგუფს მოიქცევა აღარ დაუმატებ, თუ არა დაუმატებ, და მეორე თქვა, რომ პოლიტიკიდან რო წასულიყო აღარ გავასამართლებთ. ნუ ცხადია, ეს აშკარად იძლევა იმის საფუძველს, რომ ეს არ პოლიტიკური პროცესი. და მესამე შეფასება ეკუთვნის თვითონ მსჯავრდებულ პრეზიდენტს, რომელმაც ბოდიში მოიხა და იმ სასამართლოსთვის, რომელიც მას ასამართლებს. ეს ყველაფერი ნათლად იძლევა წარმოდგენას იმაზე, რომ როგორია ეს სასამართლო. სასამართლო, რომელმაც გაათავისუფლა კვლევლობაში, განზრაკვლევლობაში მიტანილი და გაიხსენეთ ორი ბიჭი, რომელმაც კოსტუმი დაუზიანა ერთ პარლამენტარს და ორი თვე გაატკუციეს ციხეში. ასე რომ, რა უნდა ვთქვა, სასამართლო არავაგა, იმედია გვექნება.